საღამოში დობისა გმადლობთ,რომ გვიყურებთ. ესაა ახალკაცის მატრიცა, გადაცემა რეალობაზე, რომელშიც ცხოვრობ და რომელსაც ხშირად არ გვიჩვენებენ. საპატრიარქოს საბჭოსა და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლების დღევანდელი ერთობლივი სხდომა უშედეგოდ დასრულდა. ბაგრატის ტაძრის სარესტავრაციო სამუშაოებთან დაკავშირებით მხარეებმა პოზიცია საბოლოოდ ვერ შეაჯერეს. საპატრიარქო კვლავ ტაძრის დასავლეთ მკლავში დამონტაჟებული ლითონის კონსტრუქციების დაშლას ითხოვს. ამავე დროს, როგორც საპატრიარქოს დღევანდელი განცხადებაში ანათქვამი, გადაწყვეტილება არ გულისხმობს სამუშაოების შეწყვეტას ეკლესიის დანარჩენ ნაწილში. ბაგრატის ტაძრის რეკონსტრუქცია და საქართველოს საპატრიარქოს პოზიცია მატრიცაში საპატრიარქოს ხუროთმოძღვრების ხელოვნებისა და რესტავრაციის სამეცნიერო საბჭოს ხელმძღვანელი მიტროპოლიტი დავითი და საბჭოს წევრი მამა ბესარიონი, მოგესალმებით, ოტონებო, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ნიკა რურვამ, კულტურის მინისტრმა დღეს განაცხადა, რომ მთელი ის ამბავი, რაც ბაგრატის ტაძართან არის დაკავშირებული, გამოწვეულია იმით, რომ საპატრიარქო არის დეზინფორმირებული. მოხდა თუ არა დღევანდელ შეხვედრაზე თქვენ ინფორმაციის წარდგენა და შეიძლება თუ არა ითქვას, რომ ახლა ინფორმირებულები ხარ და არა დეზინფორმირებულები? ყოველ შემთხვევაში დღევანდელ შეხვედრაზე შეიძლება ითქვას, რომ ორ მხარეს შორის შედგა საქმიანი საუბარი. ჩვენ, რა თქმა უნდა, პროექტი, რომლითაც კეთდებოდა დასავლეთის კლავის ნაწილი, დღეს ვნახეთ პირველად, მაგრამ დღევანდელი შეხვედრა შეიძლება ითქვას, რომ იყო შედეგიანი იმ აზრით, რომ ჩვენ შევთანხმდით, როგორც პატრიარქის ივნისის, 16 ივნისის ბრძანებაში არის ნათქვამი, დასავლეთის კლავის რესტავრაცია შეჩერდება დროებით, სანამ კულტურის სამინისტროს კომისია და საპატრიარქოს საბჭოს წევრები არ შეთანხმდებიან საბოლოო ვარიანტზე, ვერსიაზე. რა ხდება დასავლეთ კლავში? რამ გამოიწვია საპატრიარქოს არმოწონება, ესე ვთქვა? თავარი მიზეზი, როდესაც საპატრიარქოს საბჭოს წევრები, კომისია, კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა-კურთხევით ჩავედით ბაგრატის ტაძრის მშენებლობის დასათვალიერებლად, ჩვენთვის უცნობი ახალი სახის ფორმის ელემენტები დაგვხვდა დასავლეთ მკლავში. საუბარია უცნობი ლიფტზე, მაგალითად? ლიფტი იქ ჯერ არ არის, მაგრამ იქ იყო უკვე ტრადიციული რესტავრაციისათვის მიუღებელი ახალი ლითონის დიდი ზომის კონსტრუქციები, რომელიც უკვე არის დამონტაჟებული. ლიფტზე გვითხრეს, რომ შეიძლება გაკეთდეს ან შეიძლება არ გაკეთდეს, მაგრამ ამის მიუხედავად საბჭოს წევრებისათვის მიუღებელი იყო დასავლეთის მკლავის ლითონის კონსტრუქციებით გამაგრება და გადაწყვეტა საკითხის. ამდენად ეს, როდესაც ჩვენ ადგილზე ნახეთ, იქვე დავაფიქსირეთ და დღევანდელ შეხვედრაზე მე ვფიქრობ, რომ იყო ისეთი კონსტრუქციული შეთავაზება საპატრიარქოს მხრიდან. ორივე მხარემ ვითხოვეთ დრო, როდესაც ცალ-ცალკე დამუშავდება ეს შეთავაზებული წინადადება, ვერსია. ამის შემდეგ მოხდება რამდენჯერმე კიდევ შეხვედრა, შეჯერება აზრთა სხვადასხვაობის, თქვა, მინიმუმამდე დაყვანა და ამის შემდეგ შეიძლება უკვე საერთო კომისიის, ორმხრივი კომისიის დადგენილების შეთანხმების შემდეგ სამუშაოების გაგრძელება დასავლეთის კლავის აღნიშნულ მონაკვეთზე. რა მაინტერესებს, აკონტროლებს თუ არა კომისია სამუშაოს მიმდინარეობებს მუდმივად? იმიტომ რომ მე როგორც მივხვდი, ყოველ შემთხვევაში ესეც შეიძლება შეიქმნა. მხოლოდ იმ განცხადებას, რომ იუნესკომ შესაძლოა ამოიღოს ტაძარი კონკრეტული სიიდან, მოყვა შემდეგ საპატრიარქოს ქმედებები. თუმცა დასავლეთ ფრთის რეკონსტრუქცია რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, ხა გუშინ და გუშინ წინ არ დაწყებულა, საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია. რატომ აქამდე სად იყო საპატრიარქო? პირდაპირ ესე. ჩვენთან ერთად ეხლა არის დეკანოზი მამაბესარიონი, გუშინ ზუსტად ინტერვიუ ჩაიწერა თქვენმა ტელევიზიამ და მამოიქამბოს, რომ პროექტი, რომლითაც კეთდებოდა დასავლეთის მკლავის ნაწილი, ჩვენთვის უცნობი იყო, თუმცა თავად მამოიწვის ამის შესახებ. იყო რაღაცა პროექტი, გარკვეული შეთანხმება, თუმცა საერთოდ ზოგადად, როდესაც არსებობს დამკვეთი, არსებობს შემსრულებელი მხარე, დამკვეთი როგორც წესი აკონტროლებს სამუშაოების მიმდინარეობას. ამ შემთხვევაში გამოვიდა, რომ საპატრიარქო რბილად, რო თქვა, უგულისყუროდ მოექცა რასაკეთებდნენ მის შეკვეთის თვალსაზრისით და მხოლოდ გვიან აღმოაჩინა, მოდი ესე ვთქვა, კონსტრუქცია იქ უკვე არსებობს რაღაც გარკვეული.
მოგახსენებთ ეს იგი საქმე იმაშია რომ საპატრიარქოს ხოროთმოძღვრების ხელოვნების და რესტავრაციის ცენტრი ცენტრმა კულტურის სამინისტროსთან ცენტრთან არსებულმა საბჭომ და კულტურის სამინისტროსთან არსებულმა საბჭომ ერთობლივად შეეთანხმა პროექტი. კი ბატონო. ამ პროექტით ეს არის ბატონი მათ გარდაცვლილი ბანო გრემელაშვილის პროექტი, რომლის მიხედვითაც დაიწყო სამუშაოები. ამ პროექტზე სამუშაოები მაპატეთ. ეს პროექტი გულისხმობდა მთლიანი ტაძრის რეკონსტრუქციას და არა მარტო დასავლეთ ფრთის. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში დამუშავებული პროექტი. ამას წინ უძღოდა უამრავი შეხვედრა წლების მანძილზე. როგორც ჩვენთან საპატრიარქოში, ისე კულტურის სამინისტროში, ისე ერთობლივი განხილვები და საბოლოოდ შევჯერდით იმ ვარიანტზე, რომელიც შეითანხმა ორთავე საბჭომ ერთად. კი ბატონო. ამის შემდეგ დაიწყო სამუშაოები. რა თქმა უნდა, თვით ბატონი ვანო გრემელაშვილი პერიოდულად ჩამოდიოდა და ჩვენთან საბჭოზე აკეთებდა მოხსენებას. ანუ ესე იგი მიმდინარე სამუშაოთა რა სტადიაში ეს სამუშაო ანგარიშებს გვაბარებდა ესე თქვა. ცხადია ჩვენი წარმომადგენლები ჩადიოდნენ და აქ არაფერი პრობლემა არ იყო. პირიქით ჩვენგან მხარდაჭერილი იყო ეს პროექტი იმიტომაც რომ ბატონმა ვანომ ძალიან სერიოზული სამუშაო გასწია და ეს მდგომარეობა შემდგომში ბაგრატის ტაძრის გარშემო მოსახლეობას ჰქონდა გაზიდული უამრავი ქვები და დეტალები. ცოდი. ეზოებში და აი ამ მასალების ამაზე ხშირად არის საუბარი. ამ მასალების ესე იგი მოძიების 400-მდე ქვაზეა ლაპარაკი. შედეგად დადგინდა ძირითადი პარამეტრები, უცნობი მანამდე პარამეტრები ბაგრატის ტაძრისა. რამაც მისცა საშუალება ავტორს რომ სრულყოფილი პროექტი გაეკეთებინა. და ამდენად საბჭომ პირიქით ხარი დაუჭირა ამას. მამისა რომ ძალიან პროექტს დაუბრუნდებით, უბრალოდ ამ შემთხვევაში მე მაინტერესებს, იყო თუ არა კონტროლი ამ დასავლეთის ფთაზე და რატომ მოხდა რომ საპატრიარქოს პატრიარქის ბრძანება დროში დაემთხვა იუნესკოს განცხადებას. ანუ ისეთი შტაბი ჭდება რჩება თითქოს საპატრიარქო მანამდე არ აქცევდა ტაძარს სათანადო ყურადღებას და რაღაც უკვე როდესაც თემა დაიძრა, მხოლოდ შემდეგ არავითარ კავშირში არ არის. კი ბატონო. ამ შემთხვევაში იუნესკოს თემა საპატრიარქოსთან, ჩვენს დამოკიდებულებასთან, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც მივიღეთ ინფორმაცია, რომ იქ სხვა რამ ხდება. ანუ ის მიიღეთ ბოლო დღეების განმავლობაში მხოლოდ ამ ხოლმე. რა თქმა უნდა, მაშინვე ჩვენ მეუფე დავითის ხელმძღვანელობით საბჭოს წარმომადგენლობა გაემგზავრა და მოვინახოთ დადგილზე თუ იქ რა ხდებოდა და აღმოვაჩინეთ ის რომ დიდი სამუშაოა გაწეული. ესე იგი აღმოსავლეთის აფსიდი კონკრეტულად სამხრეთ ჩრდილოეთის მკლავები განსრულებულია გუმბათით და ეს არის შეთანხმებული პროექტით, მაგრამ დასავლეთის მკლავში სრულად სხვა სურათი დაგვხვდა. როდესაც მოვიკითხეთ თუ რა ხდებოდა იქ, გაირკვა რომ ეს არის იტალიელი არქიტექტორის ანდრიანო ბრუნოს ნამუშევარი, მისი პროექტით ხორციელდება ის, რაც დღეს იქ კეთდება, რომელიც ჩვენთან შეთანხმებული არის. დასაგები, რა შეიძლება მთლიან პროექტს? მოდი მთლიან პროექტზე ვისაუბროთ, რომელიც შეთანხმებულია. ჩავთვალოთ, რომ დასავლეთის ფრთის პრობლემა ამ ეტაპზე მოგვარებულია, ის შეჩერებულია და თქვა, ნუ გაითვალისწინებს რესტავრატორი საპატრიარქოს შენიშვნას, მოხსნის იმ კონსტრუქციებს და გააგრძელებს ისევ ძველი პროექტი. დაუშვოთ, რომ ესე მოხდება. ალბათ ესეც მოხდება კიდევაც ამერთაც მოხდება. ამ შემთხვევაში დღევანდელ შეხვედრაზე შევთანხმდით, რომ ორმხრივი შეთანხმების გარეშე დასავლეთის მკლავის შემდგომი რეკონსტრუქცია არ გაგრძელდეს. თქვა, სამუშაოები არ გაგრძელდეს, რაც გვაძლევს იმედს, რომ კომისიების ცალცალკე სამუშაოები იქნება შეჯერებული, ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი იქნება მიღებული სამუშაოს დასაწყებად. თუმცა, როდესაც საუბარია მთლიანად პროექტზე,
ხელოვნება ცოდნები ძალიან კრიტიკულები არიან თუნდაც იმ პროექტის მიმართ რომელიც შეთანხმებულია. Თუ შეგიძლიათ მითხრათ იყო თუ არა ეს პროექტი გარკვეულწილად შეთანხმებული თქო იგივე UNESCO-სთან. თავიდანვე იყო თუ არა საპატრიარქოს მიზანი, თქვათან კომისიების მიზანი, რომ წარმოედგინათ პროექტი, რომელსაც UNESCO მიიღებდა. თუ ამ შემთხვევაში რაღაც სხვა მიზანი იყო. ბატონ ივანოს კრემლაშვილის პროექტი არის წლების, შეიძლება ითქვას, საწლეულების მუხჩაოხრელი შრომის შედეგი. რა თქმა უნდა, იმ მასალის სიმრავლე, რომელიც იქვე მეზობლების, მაცხოვრებლების ეზოკარმიდან იქნა ამოღებული ჩუქურთმიანი ქვებიდან დეტალები ტაძრის ამოთვე ნაწილების, ეს რა თქმა უნდა სრულად სრული ვერსიით აღდგენის საშუალებას არ იძლევა, იმიტომ რომ მეტი წელი დაკარგული და განადგურებული. არც ვიცით როგორ გამოიყურებოდა ტაძარი. მაგრამ ეს აშენდა. რესტავრაცია არის უაღრესად ლოგიკაზე დამყარებული მეცნიერება და მამაბესარიონმა შემთხვევით არ ახსენა. ამ 400 ერთეულ ფრაგმენტში აღმოჩნდა ისეთი დეტალები, ქვები, რომლებიც საკვანძო ადგილებს, რაც ტაძრის საერთო ზომის, მასშტაბის, სიგრძე-სიგანის დასადგენად იყო გამოსადეგი. საკმარის შეიძლება არ იყო, იმიტომ რომ აკი ვამბობთ, რომ ვთქვათ, სრულად ფრაგმენტები არ გვაძლევს საშუალებას, რომ მთლიანად აღვადგინოთ ეს გუმბათის ყელი თუნდაც ძველი ქვებით. მაგრამ საკვანძო ადგილები გულისხმობს, რომ ამ ქვების აღმოჩენით და ამ პერიოდის დიდი ტაძრების მშენებლობის ანალოგიების გათვალისწინებით ურთიერთ შეჯერებული ანაზონი, წერილობითი წყარო და იქ მოძიებული მასალა, რომელიც ფანქრით გაკეთებულ ნახაში მოიძებნა ამ ქვებისათვის ზუსტი ადგილი, მეტნაკლების სიზუსტით იძლევა საშუალებას, რომ წარმოვიდგინოთ თუ როგორი იყო ბაგრატი სრულად თავისი გუმბათის გვირგვინით და რა პროპორცია იყო გუმბათს ქვედა ტანსა და სიგრძე-სიგანეს შორის დამოკიდებული. მაგალითად, ზუსტად გუმბათი ხდება ხოლმე ყველაზე მეტი კრიტიკის საგანი, იმიტომ რომ გუმბათის ფრაგმენტები არ იყო ესე შემორჩენილი. ცხადია, ფოტოები არ არსებობს ბაგრატის ტაძრის აშენების პერიოდში. ეს არ არის გასაკვირი, არც რაღაც ანაზომები არ არსებობს, რაც სულ ყოფილ შტაბიჭდება შექმნა, როგორი უნდა ყოფილიყო ეს ტაძარი და სწორედ ეს იწვევს ხელოვნებათა ცოდნეებში თქვა კრიტიკის საბაბი, სწორედ ეს არის, გუმბათის აშენებამ შესაძლოა მთლიანად დაარღვიოს ტაძრის ავთენტურობა. ეთანხმებით ამ მოსაზრებას, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ვაშენებთ ახალ ტაძარს პრაქტიკულად, ახალ ბაგრატს ვაშენებთ თუნდაც, მაგრამ არა იმ ბაგრატს, რომელიც აშენდა თავის დროს. ამ მოთხოვნასაც ჩვენდობას ვითხო, ამ მოთხოვნასაც ვერ წაუყენებთ რესტავრატორსაც და შენებელსაც, იმიტომ რომ ნგრევის შედეგად ის ნაწილები, რაც უკვე არ აღდგება, იმიტომ რომ დაიკარგა და განადგურდა, უკვე თავისთავად ზედმიწევნითი სიზუსტით ახალი მშენებლობის მიმგვანებას იმ ძელზეთ გამორიცხავს. მაშინ იყო თუ არა საჭირო ამ ტაძრის აღდგენა ეს მთლიანი სრული სახით? მე მესმის, რომ ეს ტაძარი სიმბოლოა, სიმბოლოები ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია რელიგიის. ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ მეორეს რო არსებობს კულტურული ძეგლები, რომლებიც უფრო რაღაც სხვა კატეგორია არ არის, ეს მხოლოდ რელიგიური დანიშნულების შენობა, ხო? ამ შემთხვევაში ერთი რამ მაგალითად შეიძლება მოვიყვანოთ. ამ მიდგომით, რომ ჩვენ წინაპარს ვფიქრავ, არც ცვეთი ცხოველი გვექნებოდა სრული, სადაც მსახურება სრულად მიმდინარეობს, არც ალავერდის ტაძარი გვექნებოდა სრული დღეს დამთავრებული, არც მეტეხის ტაძარი, რომელიც მრავალი ნგრევის შემდეგ აღდგა მხოლოდ იმიტომ, რომ ის უნდა ყოფილიყო ღვთის სახლი გასრულებული ღვთისადმი სამადლობელი ლოცვის აღსავლენად. ამ მიდგომით მაშინ ნარაფელი თქვათ არ უნდა აღდგეს, რაც ინგრევა მის სანაცვლოდ ახალი უნდა აღშენოთ. ვფიქრობთ, რომ ბაგრატის ტაძრის აშენება აუცილებელი იყო და უცნესად მონტარესი ამისი მომხრე იყო თავიდანვე. ოღონდ აკლაპარაკი არის კარგად შესავლილის შემდეგ, ყველა ფაქტის დაფიქსირების შემდეგ, მშენებლობისთვის მეტნაკლების სრული მზადყოფნის შემდეგ,
ამ დიდი საშილიშო საქმის დაწყება. თუმცა მიდგომები შეიცვალა, უბრალოდ როდესაც თქვა აღადგენდნენ სვეტიცხოველს, აღადგენდნენ მეტეხს, მაშინ სხვანაირი სამყარო იყო ცოტა. ეხლა საუბარი არის იმაზე, რომ მოხდეს კონსერვაცია ესეთი ძეგლების, თუნდაც ნანგრევების გახდეს ეს არქეოლოგიური ძეგლი. რაღაც სხვა მიდგომა გაჩნდა უბრალოდ. მე ფიქრობ, სამყარო დიდად არ შეიცვალა, როგორადაც ამოდიოდა მზე საუკუნეების უკან, ისევე ამოდის ახლაც მზე. როგორადაც საჩვენ წინაპარი მერს განადიდებდა, დღესაც იგივე ფორმით განადიდებთ. აქ ერთი მთავარი მიდგომა არის გასათვალისწინებელი, რომ სახლი ღვთისა, მხოლოდ ღვთისადმის სამადლობლად უნდა ექნეს გამოყენებული. ის როგორც კულტურული მემკვიდრეობა ხდება მას შემდეგ, როდესაც იქ მორწმუნე ერის მრევლის მოთხოვნილება ამ მიმართულებით სრულად იქნება დაკმაყოფილებული. ისევე როგორც სოფლიოში არსებობს სხვა მრავალი კულტურის, ვთქვათ, ძეგლი, მოზაიკა, კედლის მხატვრობა, ხაცერა, რომელიც თავდაპირველად შეიქმნა ღვთისადმი, მიძღვნილი არის ეს ყველაფერი. მის წინაშე ხატების და კედლის მხატვრობის წინაშე და ტაძრებში ადამიანები ლოცულობენ და როგორც მაღალი ღირებულება ამის შემდეგ შეიძინა ამ კულტურულმა მემკვიდრეობამ. ესეთი ფაქტი უამრავი არსებობს მთელ მსოფლიოში, სამართლმადიდებელში კონკრეტულად. ათონის მთა, სინას წმინდა ეკატერინეს მონასტერი, თვით იერუსალიმის სიწმინდეების სიძველეები. ეს მიდგომა, რა თქმა უნდა, სწორია, იმიტომ რომ მიემართება ღმერთს, ადამიანის სამადლობელი სიტყვა. ამიტომ ჩვენი მადლობა ღვთისადმი მიძღვნილი, მხოლოდ გასრულებულ, დასრულებულ ღვთისახლებში შეიძლება. თუ ნანგრევი არის, რა თქმა უნდა, ეკად შეიძლება ცირო, მაგალითად დღეს საქართველოში, დღეს საქართველოში ბევრი ტაძარი არის, რომელიც არის დანგრეული, მაგრამ მრევლი მოძღვრებთან ერთად მიდიან და იქ ევედრებიან ღმერთს. მაგრამ სრული აი ესეთი ჰარმონიული მსახურებისათვის მაგრამ კარგავს, მე უფრო იკარგება, სპეციალისტები ამბობენ რომ იკარგება რაღაცა ამით. მართალია აღდგება, მართალია იქნება სახლი ღვთისა, შიგნით გამართება წირვალოცვა, იქნება ეს რიტუალები ყველაფერი, მაგრამ კარგავთ ჩვენს ისტორიას, აი ეს არის ჰარმონია. იკარგება ისტორია, იმიტომ რომ რაღაცა ჩვენ მივიღებთ მართალია დიდს, ლამას, მნიშვნელოვანს, მაგრამ 21 საუკუნის ტაძარს, ნაცვლად 10 საუკუნის მართალია ნანგრევებისა, მაგრამ მაინც 10 საუკუნის. ანუ ესეც ხო არის, ესეთი რთული ასაწონია რა, უფრო მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში. ვფიქრობ, რომ რთული ასაწონია არის, იმიტომ რომ ჩვენ არ ვკარგავთ. სპეციალისტებში მიღებული არის აზრი, რომ თქვათ დანგრეული ტაძრების ან კულტურული მემკვიდრეობის სრულფასოვანი დაცვა შესაძლებელია მათი სრულად აღდგენის შემთხვევაში. იმიტომ რომ კონსერვაციის ფენა, რომელიც განიცდის ზემოქმედებას, გარემო პირობების, თოვლი, წვიმა, ყინვა, მზე, ქარი, ეს რა თქმა უნდა პერიოდულად ხდება, ამისი ნამდვილად დაზიანება და გაფუჭება. არსად სოფლიოში თქვათ რეალციის ქვეშ არ არის ეს კულტურული მემკვიდრეობა დატოვებული, თქვათ თუ მოზაიკა, თუ კედლის მხატვრობა, იმიტომ რომ ზისხივი და წვიმა, თოვლი, ქარი მასზე გავლენა სახდეს. რომ მოხდეს ამისი სრულად გადარჩენა, დაუკარგავად, ამისთვის სპეციალისტები თანხმდებიან, რომ ყველაზე კარგი ფორმა არის მათი სრული აღდგენა და ამ აღდგენილ ახალ ტაძარში, პირობითად ახალ ტაძარში, შენარჩუნებული იქნება სრულფასოვანი დიზელი ნაწილები, რომელიც ნამდვილად ისტორია არის, ჩვენი წარსული არის და ამას მოხდელობა სჭირდება. როცა ამას ვლაპარაკოთ, ვგულისხმობთ უაღრესად ფრთხილ ცოდნით ფაქის დამოკიდებულებას სიძველესთან, რაც გარანტი უნდა გახდეს თუ ის ახალ ტაძრის ახალ სხეულში აღმოჩნდება, იქნება დაცული სრულად. სხვა მხრივ, თუ კი ასაწონ დავდებთ ორ შეუთავსებელ მოთხოვნას, რა თქმა უნდა, ვერც ერთ საწონი და ვერც მეორეს. ანუ პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ საპატრიარქოსთვის ამ კონკრეტულ შემთხვევაში უფრო მნიშვნელოვანია ტაძრის აღდგენა, ვიდრე მისი იუნესკოს სიაში ყოფნა, თქვა თუნდაც. ესე მკვეთრად შეიძლება საპატრიარქომ არ დააყენოს ეს საკითხი და რატო? ჩვენ ერთადერთი შეგვიძლია მოვითხოვოთ მხოლოდ, რომ შეიქმნას ის ბუნებრივი გარემო სრულფასოვანი მსახურებისათვის. თუ ეს ჩვენი მოთხოვნა სახელმწიფოს ახალშობა დაგვიანებული ხო არ არის, როდესაც რესტავრაცია ხო არ ჯობდა ასეთი მოთხოვნის დაყენება, თქვათ, მომხდარიყო მანამ, სანამ დაიწყებოდა სარესტავრაციო სამუშაოები. ვფიქრობ, რომ
როდესაც სახელმწიფო და ეკლესია პრობლემები არის მაინც. მე მგონი რადგან სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის ბაგრატის ტაძრის სრული რესტავრაციის იდეის დასაწყის ეტაპზე მოხდა შეთანხმება და ორივე მხარეს ეთავთა რომ ეს უნდა იყოს სრულად აღდგენილი. იმიტომ რომ იუნესკომაც როცა თავისი დაცვის ქვეშ მიიღო ბაგრატის ტაძრის ნანგრევი, ისიც ნაწილობრივ იყო რესტავრირებული. დღეს ზუსტად დღევანდელ შეხვედრაზე ბატონ ნიკო ვაჩეიშვილი ამბობდა, რომ დღევანდელი მეცნიერების ხელოვნებაცოდნეების და რესტავრატორების სასახელოდ უნდა ითქვას, რომ ნომინანტი იუნესკოს აი მსოფლიო მემკვიდრეობის დაცვის სიაში, ნომინანტი, ანუ ბაგრატის ტაძარი კონკრეტულად, ამ ახალი მიდგომით, ანუ სრული რესტავრაციით, გამდიდრდა იმ ახალი აუცილებელი მოთხოვნაპირობებით, რომელიც ძველად წარდგენილ ბაგრატის ტაძარს. ნიკო ვაჩეიშვილს მაინც ენდობით, მიუხედავად იმისა, რომ პროექტი გადააკეთა და სხვა რაღაცას აშენებს. არა, ჩვენ ვამბობთ იმას, რაც ბატონმა ნიკამ თქვა და ჩვენთვის მისაღებია, რომ კონკრეტულად სხვა ახალი ნომინაციებით გამდიდრდა და ეს იუნესკო სპეციალისტებს უნდა შეემჩნიათ, რადგანაც უფრო მოსაწონია ბევრი მახასიათებლით წარდგენილი ძეგლის დაცვა, ვინ იმ ნაკლულით, რომლითაც თავდაპირველად იყო წარდგენილი. თუმცა ის ბაგრატის ტაძარიც ასევე რესტავრირებული იყო და თუ ავთენტურობა და არაავთენტურობაზე მიდგება ლაპარაკი, მაშინ ის კოლონები, გუმბათქვეშა სვეტები, რომლებიც სანახევროდ იყო აღდგენილი, არ გადმოცემდა მის პირვანდელ მდგომარეობას. თუმცა ნუ ეხა ეს უკვე რთული გასაზომია 94 წელს, მიუხედავად ამ რესტავრაციისა, იუნესკომ მაინც მიიღო ბაგრატის შესაბამისად ის ფორმა მათთვის როგორც ჩანს უფრო მისაღები იყო ვიდრე დღევანდელი ფორმა. ძალიან დიდი მადლობა მოგზაურებისთვის, ძალიან დიდი მადლობა საპატრიარქოს ოფიციალური პოზიციის ჩვენთვის მოწოდებისთვის, საპატრიარქოს ხუროთმოძღვრების, ხელოვნებისა და რესტავრაციის სამეცნიერო საბჭოს ხელმძღვანელი აბა ალავერდელი მიტროპოლიტი დავითი და დეკანოზი ბესარიონი იყვნენ ჩვენი სტუმრები. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ მოგზაურებისთვის. გადაცემის შემდეგ ნაწილში კი უფრო პროზაულ პრობლემაზე, პოლიტიკური მიზეზით გათავისუფლებული პოლიციელები ფონდ კომაქს დახმარებისთვის მიმართავენ მატრიცაში ფონდის ხელმძღვანელი ია მეტრეველი და გათავისუფლებული პოლიციელი ალეკო გოგიჩაიშვილი. რეკლამის შემდეგ საპატრულო პოლიციის ყოფილი თანამშრომლები ფონდ კომაქს დახმარებისთვის მიმართავენ. ოფილი პოლიციელების მტკიცებით სამსახურიდან გათავისუფლების მიზეზი მათი პოლიტიკური შეხედულებები გახდა. მატრიცაში ფონდის ხელმძღვანელი ია მეტრეველი და სამსახურიდან დათხოვნილი პოლიციელი ალექსანდრე გოგიჩაიშვილი. ია ლექსო, საღამოშიდობისა, დიდი მადლობა. ქალწუნია, როგორც მივხვდი, მიუხედავად ყველაფრისა, ფონდი მაინც მუშაობს. კი, აუცილებლა, ჩვენ არც ერთი წუთი არ შეგვიწყვეტია ჩვენი საქმიანობა. ჩვენ ვიღებთ მოქალაქეებს, თუმცა ცოტა გაგვიხანგრძლივდა ეს დახმარების პროცესი, მაგრამ ძალიან მალე მიიღებს ყველა ის ადამიანი, ვისაც ჩვენი იმედი აქვს და მოგმართეს დახმარებისთვის იმ დახმარებას, რასაც დაუპირდით. ლექსო. კი. მესმის რომ ახლა არ ახართ ეს საუბრის ხასიათზე, რთულია, როდესაც სამსახურიდან გიშვებენ. მოგვიყევით რა მოხდა? რა თქმა უნდა ფიქრობთ, რომ პოლიტიკური შეხედულებების გამო იყო ეს? რა პოლიტიკური შეხედულებები გაგწარეთ? იცით რა, დავიწყე ფიქიდან პირველ რიგში, რომ მიმდინარე წლის 7 ივნისს მთლიანად მეტროპოლიტენის საპატრულო პოლიციის პირადი შემადგენლობა რამდენი ადამიანია? სამი ოცეულია, დაახლოებით 250 კაცი იქნება. დაბარებული ვიყავით შინაგან საქმეთა სამინისტროში, საპატრულო პოლიციის დეპარტამენტში, სადაც, ესე იგი, ქალაქ თბილისისა და მცხეთა-მთიანეთის საპატრულო პოლიციის ხელმძღვანელმა ბატონმა ზურაბ ვახტანგიშვილმა ჩვენს უყელას თათვირი ჩაგვიტარა და განგვიცხადა, რომ მიმდინარეობდა შინაგან საქმეთა სამინისტროში სტრუქტურული რეორგანიზაცია და თითოეულ ჩვენთაგანს საჭირო იყო, რომ დაგვეწერა პატაკი სამსახურიდან განთავისუფლების შესახებ. აბსოლუტურად სულ. ერთ-ერთი ოცეული ჩვეულებრივად იმყოფებოდა ცვლაში და დანარჩენი ორი ოცეული, რომელიც ვისვენებდით, ვიყავით დაბარებული და ну ამ სიტყვაზე, რომ თქვენ ჩვეულებრივად იმუშავებთ და არანაირი საფრთხე არ გემუქრებათ სამსახურის დაკარგვის, შეიძლება საკადრო ცვლილებების შედეგად თქვენ უბრალოდ აღმოჩნდეთ სხვა დანაყოფში, რომელიმე დანაყოფში, და პირდაპირ სიტყვა გამოიყენა, რომ პანიკა იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენ დაკარგავთ სამსახურს, არანაირი არ არსებობს
და ნუ ასეთი განცხადების შემდეგ რა თქმა უნდა არავის არ გამოუხატი არანაირი პრეტენზია, ყველა დავთანხმდით ამ წინადადებას, ნუ სამხრეების ქვეშ ვართ, პოლიციელები ვართ, ყველა მოკლებლი დავწერეთ შინაგან საქმეთა ორგანოებიდან და თანამდებობიდან დათხოვნის პატაკები. ამის შემდგომ თუ ყოფილა ადრე ესეთი შემთხვევა, რომ აი ეს მთელ სულ შემოადგენლობისთვის უთხოვიათ დაწერეთ პატაკები გათავისუფლებაზე რეორგანიზაციასთან დაკავშირებით. ანალოგიური შემთხვევა მე წლების წინ მახსოვს, საპატრულო პოლიციის შექმნის დღიდან მუშაობ მე ამ სამსახურში, როც პირველივე დღიდან მე ამ სამსახურში მუშაობ, კი იყო ესეთი შემთხვევა, მაგრამ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით რეორგანიზაციას ემსახურებოდა ეს და ამის გათვალისწინებით არ გაკვირვებიათ მაგას. დიახ, დიახ, ამის გათვალისწინებითაც ჩვენ ჩვეულებრივად დავწერეთ ამის შესახებ შინაგან საქმეთა ორგანოებიდან დათხოვნაზე პატაკები. ზუსტად 3 დღის შემდეგ ასევე სასტრაფო წესით, განგაშის წესით დაგვიკავშირდნენ და გვითხრეს, რომ დაახლოებით 50-მდე პატრული ინსპექტორი, მათ შორის ხელმძღვანელიც არის ერთ-ერთი, სასწრაფოდ გამოცხადებულიყავით დანაყოფში შინაგან საქმეთა სამინისტროში და მისვლისთანავე თითოეულ ჩვენთანგანს გაგვიცხადეს, რომ თქვენ წასული ხართ სამსახურიდან, თქვენივე დაწერილი პატაკის საფუძველზე ჩაგვაბარებინეს პირადობის დამადასტურებელი მოწმობები, ყველაფერი აღჭურვილობა რაც ჰქონდა და გამოგვიშვეს სახლში აბსოლუტურად უმიზეზოდ. 50 კაცი დაახლოებით. დაახლოებით, დიახ. ანუ ეს არის მთლიანი მეტროპოლიტენის საპატრულო პოლიციის დაახლოებით მეხუთედი როგორც. კი ბატონო, კი, კი და ეს პროცესი მინდა გითხრათ ასევე, რომ ესე იგი იმ დღეს არ დასრულებულა, მეორე, მესამე დღეს და ასე შემდეგ დღევანდელ დღემდე მე ჩემი მეგობრები ვიკავშირდებიან და მეუბნებიან დამიბარეს, გამიშვეს, დამიბარეს და გამათავისუფლეს. აი ესეთი სიტუაცია. ჩვენს კითხვაზე, რომ ну амдени халхи рато მივდიოდით ხო სამსახურიდან რაღაცა მიზეზი ამისა ხო უნდა არსებობდეს და არგუმენტი ხო უნდა არსებობდეს ამისა. Ну სხვადასხვა არგუმენტი იქნა გამოყენებული, რომ თქვა თქვენ არ ეკიდებით სამსახურს კარგად, თქვენ თქვა არასრულებთ სამსახურის მოვალეობას კარგად და ასე შემდეგ. ია როგორ უნდა დავადგინოთ? დაგიბრუნდებით ერთ წუთში. ნამდვილად იქნება არასრულებს ეს ხალხი მოვალეობას კარგად. პოლიცია ესეთი სტრუქტურაა, ვერ გაიგებ რა კრიტერიუმი მუშაობს. ალბათ უნდა მუშაობდე პოლიციაში, რომ ხვდებოდე რაზე არის საუბარი. რატომ თვლით თქვენ, რომ ეს ადამიანები არიან გათავისუფლებული პოლიტიკური ნიშნით, როგორც თქვა? იცით რა შეასახმე, ჯერ ერთი ჩვენ რა თქმა უნდა გავესაუბრეთ სათითაოდ ამ პიროვნებებს, ამათ გარდა ჩვენ კიდე დანარჩენებმაც მოგმართეს, უბრალოდ დღეს არ იყო საშუალება რომ ყველა ერთად გამოჩუქებინა. რამდენი ადამიანი მოვიდა სულ კომა? დაახლოებით 20 ადამიანია ჩვენთან მოსული და ხვალ კიდე აპირებენ მოსვლას, ასევე საბუთები აქვთ მოსატანი და მოიტანენ ხვალ. იცით რა არის, ყოლა დაუშვებელია, რომ ამდენი ხანი ეს ადამიანები მუშაობდნენ და ასრულებდნენ თავიანთ მოვალეობას და უცებ აღმოჩნდა, რომ ყველა მერთა დააშავეს და ნუ ეს რაღაცა ძალიან ადვილად მისახვედრია, რომ აქ რაღაც სხვა რაღაც ხდება და სათითაოდ, როდესაც გავესაუბრეთ, სწორედ აი ეს რაღაც არგუმენტები, ანუ ეს ხალხი მათთვის აღარ იყვნენ სანდო და აღარ იყვნენ მისაღები. ერთად მოვუსმინოთ ლექსოს არგუმენტები. რატომ ფიქრობთ, რომ პოლი რა მაინტერესებს, გამოხატავდით რამე პოლიტიკურ სიმპათიებს, შეიძლება თქვენს ხელმძღვანელობამდე მიეღწია ამას, თქვენს პოლიტიკური სიმპათიების შესახებ ინფორმაციას, რატომ ფიქრობთ? რა იყო თუ არა, თქვა საყვედური თუ ქონდათ მანამდე მიღებული, ან რაიმე ტიპის შენიშვნა? არანაირი მოქმედი დისციპლინარული სასჯელი მე პირადად და ჩემს მეგობრებსაც ვისაც ვიცი არანაირი არ გააჩნიათ. არანაირი დისციპლინარული წლების განმავლობაში. არც მთელი ამ წლების განმავლობაში პირიქით მე მაქვს მოტანილი, თუ შემიძლია გაჩვენოთ, არაერთი სიგელი, მადლობები, წარჩინებული დიპლომები, მინისტრის პირადად მინისტრის მიერ მოცემული მადლობის სიგელები, პირადად რამდენად გამოჩნდება კარში. წარჩინებით დამთავრებული შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიის დიპლომი. ჩანს კადრში. საბუთო ოჩენო ის აგერ გაეცანით ყველანაირი დოკუმენტს აბსოლუტურად. მადლობის სიგელი, ქების სიგელი, სერტიფიკატი, სიგელი. ეს წარჩინები შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიის კურსების გავლილი, ეს თვითონ აკადემია, შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემია, წარჩინები დამთავრების დიპლომი. აგერ არის. ყველაფერი კარგად ქონიათ და მაშინ რატომ რა შეგეცვალათ? იცით რა, მე უბრალოდ ერთ რამეს ვიტყვი რა, ვისთვის როგორი გასაგები იქნება, არ ვიცი, მაგრამ ადამიანი თუ ცოცხლობ, ესე იგი, უნდა აზროვნებდე, ხო?
ესე იგი, ამა თუ იმ ფაქტთან დაკავშირებით, ან მოვლენასთან დაკავშირებით, შეგიძლია როგორც ადამიანს უბრალოდ შენი რაღაცა დადებითი ან უარყოფითი შეფასება და რეაქცია დააფიქსირო, ხო? ამა თუ იმ მოვლენის მიმართ. მე მაგალითად პირადად მე ვადასტურებ და არ უარყოფ იმას, რომ ან ნებისმიერ მოქალაქესთან, ან ჩემს რომელიმე თანამშრომელთან მქონია საღი კამათი ამა თუ იმ მოვლენის, მათ შორის პოლიტიკური მოვლენის მიმართ, ჩემი ხედვა მაგალითად კონკრეტული პოლიტიკური პირის მიმართ, რომ თქვათ რომელიმე მისი ნაბიჯი იყო თუ არა გამართლებული და ქვეყნისთვის სასიკეთო, მე ესეთი რამ თუ ცოცხალი ვარ ადამიანი და ცოცხლობ, ჩემი აზრის გამოხატვის უფლება ყველგან და ყოველთვის უნდა მქონდეს, ხო? მე კი ვარ პოლიციის თანამშრომელი და პოლიციის კანონი რასაც მიკრძალავს, შესაბამისად მე შესანიშნავად ვიცი. 14 წელია ფორმა მაცვია და მე ვიცი პოლიციის კანონი რასაც მიკრძალავს და სხვა ნორმატიული აქტები რასაც მიკრძალავს და რისი უფლებაც გამაჩნია. მე ჩემს უფლებას ყოველთვის ვიყენებ და გამოვიყენებ და დავაფიქსირებ ნებისმიერი ადამიანის პოლიტიკური იქნება თუ ჩოულებრივი მოქალაქის დამოკიდებულებას ამა თუ იმ მოვლენის მიმართ და ჩემს ხედვას თუ შეფასებას ამა თუ იმ მოვლენის მიმართ. ლექსო, შემიფასეთ რა ხდება პოლიციაში თქვენი თვალთა ხედვით. ბევრი საუბარია, რომ პოლიცია გახდა ძალიან პოლიტიზებული. ანუ არის საუბარი იმაზე, რომ პოლიცია გარდაიქმნა კონკრეტული პოლიტიკური პარტიის დამატებად და არა თუნდაც ეს ფაქტი, დღევანდელი ჩვენი აი ესე მასიურად სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ქუჩაში გამოყრის ფაქტი არ დასტურებს იმას, რომ მანამდე თუ გძნობდით, გამოყრათ, მაგრამ მანამდე თუ გძნობდით, იყო თუ არა დავალებები, რომლებიც თქვენი აზრით უფრო პოლიტიკურ მიზნებს ემსახურება, ვიდრე საზოგადოებრივი დაცვა. მე პირადად ვერ ვიტყვი იმას, რომ მე სადაც მუშაობდი და სადაც ვასრულებდი ჩემს სამსახურებო მოვალეობას, იქ რაიმე ვინმეს მიერ პოლიტიკური დავალებები არსებობდა. მე ამას ნამდვილად ვერ დავადასტურებ და ვერ ვიტყვი. მე არ მიმუშავია სხვა სამსახურებში, სადაც უფრო მეტი ალბათობაა იმისა, რომ პოლიტიკური დაკვეთები იყოს და ასე შემდეგ. მეტროპოლიტენის არის და უფრო თავის მეტროპოლიტენის სამართლებრივი სპეციფიკურია და ასე შემდეგ. რაც შეეხება პოლიტიკურ იმას თემას დაუბრუნდეთ. ასევე ჩემი მეგობრებიც, რომელიც მოყვნენ ამ სიტუაციაში, ზოგი ადასტურებს იმას, რომ მისი ოჯახის წევრი არის რომელიმე პოლიტიკური ორგანიზაციის, კონკრეტულად ვიტყვი ქართული ოცნების წევრი მაგალითად, რომელიმე სხვა პოლიტიკური ორგანიზაციის წევრი თუ მხარდამჭერი თუ შტაბის უფროსი თუ კოორდინატორი და ასე შემდეგ. ეს ნელ-ნელა უკვე იკვეთება, რომ ჩემი თანამშრომელი ერთ-ერთი იძახის, რომ ჩემი ცოლის ძმა იყო, ჩემი ცოლის და იყო და ასე შემდეგ. იასმინა, ვკითხო, იას ციტატა წავიკითხე დღეს, სადაც თქვენ ამბობთ, რომ ერთ-ერთი თანამშრომელი გვარის გულისთვის არის გათხოვილი. ხვედელიძე ერთ-ერთი ბათქანი და თვითონ თავად მითხრა, რომ მე უბრალოდ აი ვთვლი, რომ მხოლოდ მაგიტო ვარ განთავისუფლებული. ხვედელიძე ძალიან გავრცელებული გვარია საქართველოში, ხა ყველა მიუღებელია ყობა ამათვის. წარმოუდგენლობას მივიღებთ. დიახ, ხეცით რა მე ვფიქრობ, რომ ეს უკვე რაღაცა ხელისუფლების ისტერიკას გავს ძალიან და უკვე აღარიციან, უკვე გაუცნობიერებელ მოქმედებებს ჩადიან და ჩემი მხრიდან რაც შემიძლია გითხრათ, ჩემთვის ძალიან უჩვეულო ვითარებაში აღმოჩნდი დღეს, მე აღმოჩნდი პოლიციელების ხომაგი. მე მესმის თქვენთვის ძალიან რთული უნდა იყოს საპატრულო პოლიციის დასაცავი. ძალიან და მართლაც აი ეს დადგა ისეთი დრო, რომ მე აღმოჩნდი სწორედ და იცით რა მინდა ვთქვა, რომ ჩემთვის პოლიცია სამწუხაროდ და საუბედუროდ ამ ხელისუფლებამ ეს ყველაფერი იქამდე მიიყვანა, რომ მართლაც პოლიტიზირებული გახადა ხელისუფლებამ პოლიცია და სადამსჯელო რაზმებთან ასოცირდება ჩემთვის და კარგად იცით, რაც დამმართეს და ჩემით დაიწყეს და მე კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო ის ფაქტი, რომ მთელი ჩემი ოჯახი ვიყავით უბედნიერესი, როცა ეს ახალი ხელისუფლება მოვიდა და გვეგონა, რომ ახალი ერა იწყებოდა ქვეყანაში და აღშენებლობა და ბედნიერება და სწორედ ეს პოლიციაც რომ ახალი რეფორმით შეიცვალა, ჩემი ბუტა და მეც მთელი ოჯახი ვიყავით ძალიან ბედნიერები და გახარებული, რომ მართლა ის ძველი პოლიცია რაც იყო, თუმცა დღეს ის მეჩვენება დღევანდელთან შედარებით, რომ ბევრად ბედნიერები ვიყავით თურმე მაშინ.
და ვიყავი ძალიან აღფრთოვანებული და ბავშვი მეუბნებოდა თვითონ რომ დედა იცი რა კარგები არიანო ისე ზდილობიანად გვექცევიანო მრგვალბახთანო ბიჭებო სეირნობთო და ჩვენ ვთხარით კიო და ისეირნეთო და ბუტა იყო ძალიან კმაყოფილი და აღფრთოვანებული და ეს ყველა გამოხატავდით ამას ოჯახში და სწორედ იმ უბედურ ღამეს ბავშვი აი ზუსტად ეს რო გამოეხატა პატივისცემა მანქანიდან გადმოვიდა მაგიტომ რომ გიორგობა მიულოცა ის დღე იყო გიორგობის დღე და მიულოცა გიორგობა და აი ესე ხელებაწეული ბავშვი დამიხრიტეს ესე არაფრის გულისთვის და ჩემთვის უმძიმესია ამ თემაზე საუბარი, მაგრამ მე ისიც მინდა აღვნიშნო, რომ დღეს მე აი ეს სხვათა შორის ისიც მიუხედავად ყოველთვისა, ყოველთვის მქონდა ის შეგრძნება, რომ ყოველად დაუშვებელია, რომ ყველა პოლიციელი იყოს ესეთი ჯალათი და ესეთი მკვლელი, რაც იმღამეს იქ იყვნენ. მე ჯერა, რომ პოლიციაში დღესაც არიან ძალიან ბევრი კარგი ადამიანი, რომელიც პირნათლად ასრულებს იმ თავის მოვალეობას, რომ სამშობლოს ემსახუროს და ხალხს ემსახუროს. და სწორედ დღეს აი ამ ბიჭებმა მე ეს გამიმძაფრეს და გამიმტკიცეს ის გრძნობა, რომ ნამდვილად არიან ის კარგი ქართველები. ია შეძლებს ამ ადამიანების დახმარება. აუცილებლად შეძლებს. იმ პრობლემების ფონს დაყადაღებული ამ ბიჭები ასე შემიძლია. აი ხა ამას ჩვენ რამდენად შესაძლებელია? აუცილებლად მოახერხებთ და დავეხმარებით და სწორედ ხაზი მინდა გავუსვა იმას, რომ ეს ბიჭები მართლაც პირნათლად ემსახურებოდნენ თავის სამშობლოს და არანაირ პოლიტიკურ იმაში ესენი არ იყვნენ, იმიტომ რომ მართლაც სპეციფიური ეს მეტროპოლიტენის პოლიცია და ამათადმი არ იყო ესეთი და თვითონაც ძალიან ისეთი კარგები არიან, იცით, აი დღეს მე ამითი ძალიან ის ვარ კმაყოფილი და დავრწმუნდი, რომ მართლაც არიან ესეთი ადამიანები პოლიციაშიც, როგორც ეს ახალგაზრდები არიან და ეს ხალხი გაიმეტეს ესე არაფრის გულისთვის, სწორედ იმიტომ, რომ კარგები არიან, ამათ ჭირდებათ მართლაც ჯალათები, ის შემსრულებლები, რასაც აქამდე ასრულებინებდნენ და არაერთხელ გვინახავს ის უბედურება, 8 წელია ვდგევარ ქუჩაში და ჩემს თვალწინ რაც ხდებოდა და რეებსაც აკეთებდნენ და 26 მაისს როგორ გაუსწორდნენ, ნუ არ ვიცი, ეს რაღაცა ჩვენი ერის ტრაგედია და უბედურება და აი ესეთი ბიჭები არ ჭირდებათ ამათ და სწორედ ამათში დაინახეს ის ადამიანობა, ის აზროვნება, ის სწორი ხედვები და იმიტომაც გაუშვეს. ანუ ისინი უშვებენ აი ესეთ მართლა ადამიანებს და მოყავთ ის ჯალათები, ვისიც ჯერათ და ვისაც რასაც უბრძანებენ, იმ საშინელებას ჩაადენინებენ. და მინდა ვთქვა, რომ ეს ხალხი ჩააყენეს არამარტო ამ ბიჭებზე მაგ ლაპარაკი იმ დანარჩენ პოლიციელებზე, რომლებიც უდიდეს ცოდვებში ჩააგდეს. ზოგს შეიძლება სულაც არ უნდა და იმ უკანონო ბრძანებების შესრულება, მაგრამ სწორედ იმიტომ, რომ კრედიტებში გახლართ ეს ხალხი და ბანკის ვალები აქვთ იმდენი ამ ადამიანებს, რომ მეტი გზა აღარ აქვთ და რასაც უბრძანებენ, ის თუ არ შეასრულეს ჩებიან ქუჩაში, აი მათთვის სამსახურის დაკარგვა ეს არის დიდი უბედურება, იმიტომ რომ დამოკიდებულები არიან ძალიან ბევრ რაღაცაზე და ალბათ აი ეს არის თავი და თავი ის, რომ ისინი ჩადიან იმ საშინელებას, რასაც არაფრით არ უნდა აკეთებდეს. ლექსო, ერთი კითხვა მოქოლოდ. კომაგი დაგეხმარებათ, იმედია შეძლებს ხალატონიას ორგანიზაცია თქვენ დახმარებას, მაგრამ 20 კაცი ხართ, 50-ზე იყო საუბარი, ამბობთ რომ იმდინარეობს კიდე პროცესი, თუ აპირებთ ვთქვათ ჩივილ სასამართლოში, თუნდაც იმის გასაკვირად რატომ გამოგიშვეს აი ესეთი 4-5 საკებარი დიპლომის პატრონი, რომელსაც არანაირი დისციპლინარული დარღვევა არ აქვს. თვითონ ეს მომენტი, რომ აი ესე დაგვიბარეს და აბსოლუტურად მოტყუებულად დაგვაწერინეს ჩვენი ნებით თანამდებობიდან და შინაგანსაკუთრებული ორგანოებიდან დათხოვნის პატაკები ნიშნავს იმას, რომ ჩვენივე ხელით, ასე ვთქვათ, დავაწერეთ, რომ ჩვენ წავსულიყავთ შინაგანსაკუთრებული ორგანოებიდან. ჩვენთვის რომ ვინმეს ეთქვა, რომ თქვენ გიშვებთ შინაგანსაკუთრებული ორგანოებიდან, ეს ხალხი რომ დავებარებინეთ, არც ერთი ჩვენთაგანი, მე მგონი ლოგიკურიც არის ხო, ოჯახებია ჩვენს უკან, მოხუცი მშობლებია ჩვენს უკან, მცირეწლოვანი შვილებია ჩვენს უკან და არავინ არ დაწერდა სამსახურიდან წასვლის პატაკს. ელემენტარულად გვაქვს ქონდა ხელფასი, გვაქვს ჯანმრთელობის დაზღვევა ქონდა და ასე თუ ისე კმაყოფილი ვიყავით იმით, რაც ჩვენ სამსახურში გვეძლეოდა მატერიალურ თვალსაზრისით გულისხმობ მე. და არც ერთი ჩვენთაგანი ჩვენი ნებით, რა თქმა უნდა, ამას არ დაწერდა, პატაკს არ დაწერდა და სამსახურიდან არ წავიდოდა. მაგრამ ამათ გააკეთეს ისე, რომ მაქსიმალურად გზა ჩაგვიკეტეს იმისათვის, რომ შემდგომი სამართლებრივი მოქმედებები ჩვენ განვახორციელოთ. თუ მათ უნდოდათ ჩვენი გაშვება, ჩვენ ვიტყოდით, რომ
ჩვენ არ დავწერთ პატაკს. ამ შემთხვევაში ისინი ვალდებულები იყვნენ, რომ დასკვნა დაეწერათ, დასკვნაში უნდა ჩაწერო მიზეზი, რატო ან თავისუფლებ ამა თუ იმ თანამშრომელს, და დასკვნაში მიზეზი რო ჩაიწერება, უკვე მისი გასაჩივრების უფლება გაქვს, ხო? წერს კონკრეტულ მიზეზს. ჩვენ ვართ გაშვებული ჩვენივე პატაკის საფუძველზე, მაგრამ მოტყუებული პატაკის საფუძველზე. ვითომდა რეორგანიზაციის შედეგად 50 ადამიანი იყვის, ამას მე ვფიქრობ, რომ შეიძლება სასამართლომ. თუ იქნება ამისი სასამართლო როგორი გვაქვს კარგად, თუ იქნება ამისი, რა თქმა უნდა, კოორდინირებული და ერთიანი ფორმა, ამაზე ჩვენ მივჯელებ ჩვენ თანამშრომლებთან, მეგობრებთან ერთად და თუ იქნება ამის საშუალება, რა თქმა უნდა, შეიძლება ამის წარმოება. ეს ფაქტი ცალსახაა, ამაზე დავა, მე მგონი, ნებისმიერი საღად მოაზროვნე ადამიანი ამაზე არანაირ ეჭვს და სადავოს არაფერს არ გახდის, ხო? ერთ დღეში წარმოიდგინეთ თქვენ ამდენი ასეულობით თანამშრომელმა დაწეროს სამსახურიდან წასვლის პატაკი ამ დუხჭირი ცხოვრების პირობებში, ამ ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების პირობებში, როდესაც არანაირი სხვაგან დასაქმების საშუალება და სამუშაო ადგილის გამონახვის საშუალება არ არსებობს. ძალიან დიდი მადლობა. თითოეული ჩვენთაგანი ვართ ფაქტიურად დღეს ქუჩაში გამოყრილები, უმუშევრები, ბანკის ვალებით, ოჯახის შივრები დატოვილი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. იმიტომ რომ ჩვენ ამა თუ იმ საკითხზე გამოთქვით ჩვენი აზრი, რომ თეთრი არის თეთრი, შავი არის შავი, მეტი არაფერი. ერთი ის მინდა დავამატო, დღეს ჩვენთან შემოვიდა ზარები, ჩვენ გავავრცელეთ შემდეგ ეს ინფორმაცია სააგენტოებში და თქვენი ეთერით ვისარგებლებ. ოჯახებში მივიდნენ იმ ხალხთან, ვინც ჩვენ მოგმართეს დახმარებისთვის და უთხრეს, ეუბნებიან, რომ კომაგიდან ვართ და ჩვენ ვინაიდან დაყადაღებული გვაქვს ანგარიში, ხელზე მოგვაქვს თქვენთვის დახმარებები. ანუ აი ესეთი პროვოკაციები დაიწყეს და მე ინდა ყოველას ვუთხრა, რომ ეს აბსოლუტურად არაფერში კავშირში არ არის კომაგთან და ჩვენ გეგმებში არასდროს არ შედიოდა ესეთი რაღაც, რომ კარდაკარგვე არა და რაღაც დახმარება მიგვეცა, ეს არის სრული აბსურდი და ეს ფონდის დისკრედიტაციას ემსახურება და მინდა გავაფრთხილო. და ასევე ერთი ინფორმაცია, მე დღეს ყველა ეთერით ავღნიშნე ეს, მაგრამ რატომღაც არ გააშუქეს და მინდა ყველას გასაგონოთ თქვა, რომ თუ ამ ბიჭებზე მოხდება რაიმე ზეწოლები და მათ უსაფრთხოებას დაემუქრება რაიმე საფრთხე, სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, რომ ეს ყველაფერი არის ხელისუფლების პასუხისგებლობის ქვეშ. დაეკისრებათ მათ ხელისუფლება, დიახ, და მე ამაზე ძალიან ისეთ ზომებს მივიღებ, როგორც კი რაღაცა მოხდება ამაცე რაღაც ამ ბიჭებზე ზეწოლა. ძალიან დიდი მადლობა ხალტონია მომზენებისთვის, მადლობა ლექსო. შეიძლება ერთს კიდე ლექსო დროიდან გავდივართ, მოკლედ. დიპლომატიურ კორპუს ყველა საელჩოს აბსოლუტურად და ყველა არასამთავრობო ორგანიზაციას ვთხოვთ ჩემი კოლეგების სახელით, რომ ჩაერთონ ამ საქმეში, შეისწავლონ ჩვენი მდგომარეობა, ჩვენი სამსახურში არსებული სიტუაცია, ჩვენი სამსახურიდან განთავისუფლების მიზეზი და თხოვთ აბსოლუტურად ყველა ელჩს, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს, თხოვთ, რომ იქნებ გამონახოს ჩვენთვის რაიმე დრო ჩვენ შესახვედრად და გაგვესაუბროს და ჩვენი პრობლემები თუ შეუძლია მოისმინოს და გაიზიაროს. წარმატებებს გისურვებთ, იმედია რომ გამოვა შეხვედრა ელჩებთან, გამოვა შეხვედრა დიპლომატებთან. წარმატებებს გისურვებთ ხალხოტომია თქვენ და თქვენ ფონდს, იმედია რომ თქვენს გამოგივათ ამ ადამიანების დახმარება. გადაცემის შემდეგ ნაწილში კი ქართული ოცნება და სახალხო კრება ერთიანი მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატურებზე კონსულტაციებს იწყებენ. პირველი შეხვედრა კოალიციის ლიდერსა და კრების წევრებს შორის დღეს შედგა. მოლაპარაკების პირველი ეტაპის დეტალებით მადრისაში გია ბურჯანაძე. რეკლამის შემდეგ. ქართული ოცნება და სახალხო კრება ერთიანი მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატურებზე კონსულტაციებს იწყებენ. პირველი შეხვედრა ქართული ოცნების ლიდერსა და სახალხო კრების აღმასრულებელი საბჭოს წევრებს შორის სულ 2 საათის წინ დასრულდა. შეხვედრის დეტალებით მატრიცაში საბჭოს წევრი გია ბურჯანაძე. საღამოშიდობისა, ბატონ გია, დიდი მადლობა მომზადებისთვის. სურსა ეს პირველი ხელიდან მივიღო ინფორმაცია შეხვედრის შესახებ. რას განიხილავდით და თუ შეთანხმდით რაიმეს? მოდით მაშინ ცოტა უფრო ზევიდან დავიწყებ. სახალხო კრება ამასრულებელი საბჭო ყოველთვის ვაცხადებდით, რომ ჩვენ მზათავართ თანამშრომლობისათვის ყველა იმ ძალასთან, ვისაც რეალურად სურს ამ მოძალა და ხელისუფლების გაშვება. რა თქმა უნდა, მშვიდობიანი ხერხებით და რა თქმა უნდა, მიღებული კონსტიტუციით მიღებული ყველა ხერხი. ამიტომ თავისთავად ეს შეხვედრა ადრე თუ გვიან უნდა მომხდარიყო, მოხდა. ამასინათაც იყო შეხვედრა
ამასინათ უფრო ვამბობაი, როდესაც ქალბატონი ნონა, ბატონი რეზუესაძე, ლუკა, სოსო. დღეს კიდევ შევხვდით, დღეს უკვე უფრო წინ წავიწიეთ ამ ურთიერთობაში, არის საუბარი იმაზე, რომ მაჟორიტარ დეპუტატების წამოყენებაზე სახალხო კრებიდან. მაჟორიტარ დეპუტატებზე ბევრზეა საუბარი, თუ როგორც ბიზნესმენიშმა განაცხადა, ის მზად იყო, თქვა ნონა გაფრინდაშვილი, სოსო ჯაჭვიანიძე და ლუკა კურტაინძის კანდიდატურა განეხილა. ამ სამზე იყო საუბარი რამდენიმე. მაგრამ შემდეგ იყო საუბარი. თქვენზე თავს რახა ეგ მინდოდა მეკითხა, რადგან თქვენ ეს რეგული ალბათ თქვენზე იყო საუბარი. მე ისე არის, რომ ეს შემგან გამორიცხული არის, მე ჩემი პრინციპები მაქვს და არანაირად არ მსურს ხელისუფლებაში მივიღო მონაწილეობა, თუმცა საზოგადო ცხოვრებაში მთელი ჩემი ცხოვრება ვიღებ მონაწილეობას და ქალბატონი ნონა ზუარზეა რამდენიმე. ქალბატონი ნონაც რა თქმა უნდა ზუარზეა. ну ქალბატონონას თან თქვა რომ არაფრით არ მინდა ხაზე გაუსვა ასაკს და იმას იმიტომ ძალიან ვაშკაცურად არის ქალბატონონა მაგრამ ის ის ფლის რომ ეს მაინც უფრო ახალგაზრდების გასაკეთებელი საქმეა და ანუ ეხა ორ კანდიდატზეა საუბარი თუ უფრო და უფრო მეცზე რა თქმა უნდა იქ დღეს მაგალითად დასახელდა გურამ ფირცხალავას კანდიდატ იმ ადამიანებზე ვისაც საქართველოს იცნობს და თავიანთი კარგი საქმეებით იცნობს საქართველოს და ვისაც ენდობა რომ ეს ადამიანები ჭეშმარიტად არ გაურიგდებიან მოძალადე ხელისუფლებას, საქმეზე ხელს არ მოაწერენ და რა თქმა უნდა ეგეთი ადამიანები თუნდა იყოს დაკომპლექტებული მომავალი პარლამენტი. და თავი ის არის რომ რაც დღეს იყო აი წამოწეული ამ ჩვენ საუბარში რომ პირადად შემგანაც იყო ეს არის ჩვენ ძალიან დიდი ბრძოლა გველის წინ. ეს არ არის უბრალოდ აი რიგითი არჩევნებსაც არ მომ, აი რაღაც მნიშვნელოვანი არჩევნა, ეს არის სიცოცხლის საკითხი. თუ ქართველი ერი საქართველოს მოსახლეობა არ გამოიმარჯვებს და მე იმას ვფიქრ, რასაც ქვია გამარჯვება დემოკრატიულ რელსებზე და სახელმწიფო შენებულობა თუ არ დაიწყება, ერთი 30-40 წლით და შეიძლება სამუდამოდ ჩვენ გამოვიმშვიდოთ სახელმწიფოზე ფიქრსაც კი, ოცნებასაც კი. ამ დიდ ბრძოლაში აუცილებელი არის კოორდინაცია. იმიტომ გამოდის კოორდინაცია, როგორც კოორდინაცია თუნდაც ის არის, აი ქალბატონი ნონას კომენტარებიდან როგორც მივხვდი, ძალიან დიპლომატიურად თქვა ქალბატონმა, რომ შეხვედრა იყო ძალიან შედეგიანი, მაგრამ კონსულტაციები გაგრძელდება მომავალში. ან კონკრეტული შედეგი არ არის ჯერჯერობით. კონკრეტული შედეგი, რა თქმა უნდა, ნელ-ნელა ყველაფერი გამოიკვეთება. ჩვენ თავიდანვე მივესალმეთ სახალხო კრება, თავიდანვე მივესალმა ბატონი ბიძინას მოსვლას პოლიტიკაში და რაც ბატონი ბიძინას წარმოდგენს ეს ყველაფერი 2010 წელს აქვს სახალხო კრებას მიღებული ის დეკლარაციაში, რაც ჩვენ მთავარი პრინციპები არ არის, დამოუკიდებელი თავისუფალი არჩევნები, დემოკრატიული არჩევნები, პოლიციის დეპოლიტიზირება, სასამართლო თავისუფალი, სასამართლო თავისუფალი, ბიზნესი თავისუფალი, მედია და არჩევნების აი ეს გარემოზე რაც არის საუბარი ხო ამის გარეშე ძალიან ძნელია აი დღევანდელ საუბარში თუნდაც ხო მე ჩემ რადგან მევარ მე რაც ჩემი პრობლემები იყო იმას ვიცი თუნდაც აი გამოიმარჯვა საღმა აზმა მაგრამ ის პარლამენტი არ იქნება მომავალი პარლამენტი მაინც არ იქნება ლეგიტიმური იმიტომ რომ თუნდაც დღევანდელი ხელისუფლების დეფაქტო ხელისუფლების ნამსხროვები იქ იქნება არასწორად შესული. იმიტომ რომ სახელისუფლებო ბერკეტი იქნება გამოყენებული, მოსყიდვები, დაშინებები და შემდეგ და ის არ გამოხატავს. აი გამარჯვების შემთხვევაშიც კი ის არ გამოხატავს ქართველი საქართველოს საზოგადოების და მოსახლეობის აზრს. ან ტყილა ვატარებთ არჩევნებს ისე შემო. ტყილა არ ვატარებთ. ეს არის რთული პროცესი. ეს არ არის აი დამთავრდება არჩევნები, გავიმარჯვებთ ჩვენ და რაღაც ყველაფერი კარგად იქნება. თუ წესიერი ხელისუფლება მოვა, მე დარწმუნებული ვარ, რომ წესიერი ხელისუფლების პერიოდში 3-4 წელიწად ძალიან გაუჭირდება საქართველოს, მაგრამ უნდა დაიწყოს სახელმწიფოებრიობის შენებულობა. ერთხელ უნდა დაიწყოს ეს ჩვენ სამწუხაროდ 22 წლის მანძილზე ეს არ დაგვიწყია. ამასთან ერთად პარალელურად აი რაც მე ყველაზე მეტად გამიხარდა და მესიამონა რომ მე არ ვაპირებ შესვლას ხელისუფლებაში ყოფნას და ბატონი ბიძინაც იმ აზრზე არის რომ მე თქვენთან ერთად ვიქნები რომ ჩვენ ვაკონტროლოთ ხელისუფლებას, იმიტომ სამოქალაქო საზოგადოება უნდა ჩამოყალიბდეს. ჩვენ უნდა მივეჩვიოთ ევროპული ცხოვრების ეს მე ევროპული ყოფით იმაზე არ ამბობ. რომ კანონი კანონობდეს, კანონი იყო ყველასა, ჩვენ საზოგადოება უნდა ვიყოთ მომართული
რომ პოლიტიკოსებს არ მიუცეთ შეცდომების დაშვების უფლება, არ მიუცეთ ტკბობა ხელისუფლებით და ჩვენ მზად უნდა ვიყოთ სამწუხაროდ დღეს რაც ხდება საქართველოში, ეს არ არის მარტო დღევანდელი ხელისუფლების დამსახურება. ეს არის საზოგადოების დამსახურება. ჩვენ ვერ შევიქმენით ისეთ საზოგადოებად, რომელიც წინააღმდეგობას გაუწევდით, მედგარ წინააღმდეგობას გაუწევდით დღევანდელ ხელისუფლებას და მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. ბატონო, ისე შეხვედრასო დაუბრუნდით, ხო არ იყო განხილული ამ შეხვედრაზე ქალბატონი ნინო ბურჯანაძის საკითხი, ხო არ იყო საუბარი უფრო აქტიურ თანამშრომლობაზე? ჯერჯერობით ისევ მაჟორიტარებზეა საუბარი, რამდენიმეზე როგორც. გეტყვით ახლა, აი 12 მარტის ჩვენი განცხადება და მიმართვა იყო ეს, რომ შექმნილიყო ერთიანი ფრონტი. ერთიანი ოპოზიცია. ჯერჯერობით ამაზე ბიზნეს მინისტრმა თანხმობა არ განაცხადა. არ განაცხადა და როგორც ხვდები და როგორც მივხვდი, მას აქვს თავისი არგუმენტები, მისი არგუმენტები მისაღები არის. კერძოდ რა არგუმენტებია თქვა? ის არგუმენტები, რომ ყველასთან ერთად გაერთიანება ძალიან ძნელია, იგი გამოყვაი, ვინ არის ნამდვილი ოპოზიცია და ვინ არის არანამდვილი ოპოზიცია. თუმცა, როდესაც თანამშრომლობს სახალხო კრების, თქვა, კონკრეტულ წარმომადგენლებთან, ცხადია, რომ ამ კონკრეტულ წარმომადგენლებს ენდობი. სახალხო კრებას ენდობა ბატონი ბიჭო და სახალხო კრებას შემავალ პოლიტიკურ ნაწილსაც ენდობა ის. მაგრამ აი ერთიანი ფრონტი თქვათ უფრო მეტად წარმოუდგენია მას და ამიტომ აი ერთიან ფრონტში ძნელიაო მე აი ბატონ ბიძინას მოსაზრება იყო, აი ამას ვამბობ, რომ ძნელია იქ ზუსტად განსაზღვრო და აუხსნა მოსახლეობას, აი რატო შენთან, რატო იმასთან. თუნდაც აი ახლა რაც არის კოალიციაში, ისიც კი ძნელია სახსნელია მოსახლეობისათვის, ბევრი ობიექტური და სუბიექტური მიზეზის გამო. და თანამშრომლობა ისეთი რამე არის, რომ რადგან არ შედგა ერთიანი ფრონტი, რომელიც ჩვენ სახალხო კრებას და აღმასრულებელ საბჭოს მიაჩნია, რომ ეს არის გამარჯვების გარანტია. რა თქმა უნდა, სხვანაირად ფიქრობს ბატონი ბიძინა, ხო? და განსხვავება არის მოსაზრება. რა თქმა უნდა, და ეს ორივე მოსაზრებას აქვს არსებობის უფლება და კამათი შეიძლება ყველა მოსაზრებას აქვს. ჯერ რა ცხოვრება ქონდეს, შეიძლება ვიკამათოთ ერთი წელი ამაზე. სამწუხარო ძალიან ცოტად რო გვაქვს ამისათვის ოქტომბერი მალე მოვა. შემდეგ იყო ჩვენი მიმართვა ესეთი 21 მაისის მიმართვა სახალხო კრების, რომ თუ ობიექტური და სუბიექტური მიზეზების გამო არ ხერხდება ეს საკოორდინაციო საბჭო, თუნდაც კოორდინაციაში რო ვიყოთ ერთმანეთთან და ეს კოორდინაცია რეალურად არის ისა, რომ თუ მაგალითად სახალხო კრების წარმომადგენლები რომელიმე მაჟორიტარულ ოლქში წამოაყენებს კოალიცია და კოალიცია დაუჭერს მათ ხარს, თავისთავად სახალხო კრება თავის ხალხს ხომ დაუჭერს და დაუჭერს. მაგრამ აქ არ არის საუბარი, რომ სახალხო კრების წევრები გახდებიან ქართული ოცნების წევრები. არა, არა, გაერთიანებაზე არ არის საუბარი. ჩვენ აი არა, კონკრეტულად მაგალითად სოსო ჯაჭვიანი გადავა ქართულ ოცნებაში. არა, არა, ეს არის. იმიტომ სახალხო კრება არის, სახალხო კრება მას ეს აღმასრულებელი საბჭო არის და ჩვენ აი ხლაც ეს ერთობა და მონოლითი არსებობს ამაში, რომ ჩვენ ერთი საერთო ხედვები გვაქვს, საერთო წარსული გვაქვს. მე მომავ აი ეს ბოლო ორი წელი რაც ბრძოლაში ერთად გავიარეთ და ბევრი ტკივილიც ვნახეთ, ბევრი სიხარული ვნახეთ, იმით რომ ჩვენ კი მოგვერიენ 26-ში, მაგრამ ვერ დაგვამარცხეს, იმით რომ გალახვით შეიძლება გაილახო ადამიანი, მაგრამ დამარცხება ეს არ ნიშნავს, რომ გაგლახავ. წაგებული ბრძოლა წაგებულ ომს არ ნიშნავს. და აი კოორდინაციასთან დაკავშირებით, აი აქ გამოიკვეთა ის მიმართულებები. იქ არის კიდევ ბევრი რაღაც ისეთი საკითხები, რომელზეც შეიძლება კიდევ მსჯელობა. თუნდაც იმაზე, ჩვენთან სახალხო კრებაში შემომავალი პოლიტიკური სუბიექტები, მაგალითად, იყო ესეთი განცხადება, რომ თუ იქნება საერთო ბრძოლა, ისინი უარსაც ამბობდნენ, თუ გახსოვთ 12 მარტის განცხადებაში, ჩვენ არ მივიღებთ არჩევნებში მონაწილეობას. ვიბრძოლებთ თქვენთან ერთად, ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ თქვენ შეხიდეთ, შეხვიდეთ პარლამენტში, მოხვიდეთ ხელისუფლებაში, ოღონდ, როდესაც თქვენ გაწმინდავთ საარჩევნო ველს და იქნება აი ნამდვილი არჩევნები, მერე მივიღებთ მონაწილეობას. ოღონდ ამის პირობა უნდა იყოს, რომ იქ არ მოხდება რაღაცა ძნელი ამის პირობის მიცემა. სამუშაო ბევრი არის. შეთანხმდით თუ არა, როდის იქნება შემდეგი შეხვედრა? კონკრეტული თარიღი თუ არა? ჩვენი მხრიდან ყოველთვის პირველივე დღიდან ვიყო ამის, რომ როდესაც საჭირო იქნება და როდესაც პირველი რიგში მთავარი რა არის, რამინდა თქვა, რომ აი გაფუჭებული ტელეფონის ამბავი არის ძალიან ცუდი საკითხი. ნუ ხა ის მოიხსნა მე კოორდინაციის მომენტი, აი ძალიან, იმიტომ რომ აი თავიდან რაღაცა ძალიან ცუდი ისინი წავიდა რაღაც იქიდან, რაღაც ბრალდებები ჩვენს მიმართ, ჩვენ მხრიდანაც იყო რაღაც საყვედურები, რა თქმა უნდა, დაუმსახურებლად როდესაც რაღაცა. ხადია პასუხი, მერე პასუხის პასუხი და ასე შემდეგ. და ამითი რა თქმა უნდა სარგებლობს ხელისუფლება. თუნდაც ისა რომ ჩვენ ერთმანეთს კი არ ვებრძოლოთ, არამედ შევჯერდეთ ამაზე, რომ ჩვენ მტერი სხვა გვყავს და არა ერთმანეთი. ჩვენ ერთმანეთს არ უნდა დაუპირისპირდეთ, ჩვენ უნდა დაუპირისპირდეთ მტერს და მტერი ოკუპანტი გვყავს ჩვენ. და ოკუპანტს რატომღაც მარტო რუსეთს წარმოიდგენენ.
კი რუსეთს ტერიტორიები აქვს ოკუპირებული, მაგრამ დღევანდელ არსებულ რეჟიმს ოკუპირებული აქვს სულიერება. ქართველი მოსახლეობა მათი სული აქვს ოკუპირებული და ჩვენ თუ ეს სული დეოკუპაცია ადამიანების ვერ მოვახდინეთ, ჩვენ ტერიტორიულ ოკუპაციაზე ვერ დავიწყებ საუბარს. ხედვები, საგარეო, საშინაო ხედვები. აქაც თითქმის თანაბარი შეხედულება, ეგ ძალიან ცოტა ისეთი სასაცილო ის არის, როდესაც თქვათ, ნუ ჩვენთან შემოვალ პარტიებს სახალხო კრებაში, აი რაღაც რუსეთის და ნუ სასაცილოა ეს, იმიტომ ოკუპანტი რუსეთი 2008 წელს არის. 1800 პირველი წლიდან არის ოკუპანტი ეს ქვეყანა. მაგრამ უნდა დავალაგოთ, ადრე თუ გვიამ უნდა ვერ გადავასახლებთ რუსებს და ჩვენ ხო აქედან წასულა არ გვინდა და არ გვინდა. და რის ხარჯზე მოხდება საქართველოს და რუსეთის ურთიერთობა? თუ ეს ტერიტორიების ხარჯზე იქნა, რა თქმა უნდა, სახალხო კრებაც და კოალიციაც ამაზე ლაპარაკი არ არის რა. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ხარჯზე არც ნატოზეა ლაპარაკი, არც რუსეთთან ურთიერთობის დალაგებაზე. მაგრამ რადგან ეს ჩვენი მეზობელია და ვერ გავექცევით ვერსად და თან არ არის ხელწამოსაკრავი. ხადე, რაღაცა სახით ურთიერთობა უნდა დაალაგდეს ამაზე ორი აი ეს მთავარი ეს არის, რომ ჩვენ შევჯერდით ამაზე, რომ აი ეს კოორდინაცია უნდა იყოს, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან რთულ ბრძოლაში შევდივართ. ხელისუფლება არის გავეშებული. ყოველდღურად ხედავთ ამას ჩვენ და ამაზე ვფიქრობთ. ბატონ გია, დრო არ გვაძლევს საშუალებას გავაკეთებ. ერთი კითხვა მაქვს მარტო. მესმის რომ თქვენ არ გინდათ პოლიტიკაში მოსვლა, მაინც რომელ რაიონში გთავაზობდნენ? თუ არ არის ეს საიდუმლო, იყო საუბარი კონკრეტულად? არა, მაგალითად გეტყვით რომ ბატონი ბიზნესგან იყო ისა, სადაც თქვენ ანუ ჯერ ეს არ არის ესე გადაწყვეტილი თქო. არა, მაგალითად აი ლუკა, სოსო, ნუ მათ გადაწყვეტილი აქვთ ახლა, ნუ ისეთი სპორტსმენები ადამიანები არიან და შემართულები არიან ბრძოლისთვის ისინი და სადაც თქვენ გადაწყვეტოთ, თან მოვიფიქროთ, გადავწყვიტოთ. ესეც სამუშაო პროცესი არის, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიფიქროთ ისეთ რამეზე, რომ იყოს წარმატებული საერთო საქმე. და შეჯერება უნდა მოხდეს, იმიტომ რომ აქ მარტო სოსოზე და ლუკაზე არ არის საუბარი. ბატონმა ბიძინა თქვა ისიც შემოგთავაზა რომ რამდენი ადამიანიც აი სახალხო კრება ვისაც თვლით აი ვინც გინდა საინტერესო ადამიანები კი ბატონო განვიხილოთ რა წაადგება სად წაადგებიან ეს ადამიანები აი ეს არის სამუშაო პროცესი არის და ეს პროცესი უნდა დაიწყოს აი ამ კომუნიკაციით და ეს კომუნიკაცია ნელ-ნელა ღვივდება და თავისთავად ურთიერთობა გადაიზრდება თანამშრომლობაში იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ჩვენ სამშობლო გვაქვს გადასარჩენი და ერთად უნდა ვიბრძოლოთ სამშობლოს გადარჩენისათვის და ამ ბრძოლაში ისეთ როგორი ყო საქართველოს ყოველთვის დამარცხებული ყო როდესაც დაქსაქსულები ვიყავით და მტერი არანაკლები ყავს ჩვენ ვიდრე ისტორიულად ყავდა და ყოველთვის ჩვენი მტერი პირველი ამას თილობდა რომ ერთმანეთისთვის გადაეკიდებინა კუთხეები გადაეკიდებინა თქვათ ადამიანს გესმით და ნუ ეს გამოცდილება მტერს აქვს და მე განვიხილავ რომ ტრულად იქცევა თავის სამშობლოს ტრულად იქცევა არსებული რეჟიმი და აი ეს არ უნდა მივცეთ ამის საშუალება რომ ჩვენ დავიქსაქსოთ და ერთმანეთში კინკლაობას და ერთმანეთში ბრძოლას გადავატანოთ მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ გადასარჩენია სამშობლო და დრო ცოტა გვაქვს. ძალიან დიდი მადლობა ბატონ გია. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, რამდენად შეძლებთ კოორდინაციას, რამდენად შეძლებთ რაღაც რაღაცაზე მოლაპარაკებას. გია ბურჯანაძე სახალხო კრების აღმასრულებელი საბჭოს წევრი იყო ჩვენი სტუმარი და გადაცემის ბოლოს შეგახსენებთ, რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ მოგვეწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე ან Skype-ზე, მისამართებზე, რომელსაც ამ წუთებში ეკრანზე ხედავთ. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 10-ზე, 19-ზე, მატრიცაში. ნახვამდის.